iPhone-ების, iPad-ების, iTouch-ების და iTechnology-ების შემდეგ ქართულ რეალობაში აი ეს ქმნილება ჩნდება. ვირუსული ვიდეო რგოლი, რომელიც ინტერნეტ სივრცეში ცოტა ხნის წინ გაჩნდა, ბევრს რეალობა ჰგონია, მაგრამ თამამად გეტყვით, რომ ხინკლის ლოგოტიპით, ბაბულიკატორის პროგრამით და თავდაცვის მექანიზმით აღჭურვილი მობილური ტელეფონი მხოლოდ ამ კრეატიული ახალგაზრდების ცინიკური წარმოსახვის საგანია. გაიცანით BH Production-ი, რომელიც შეუძლებელს შესაძლებლად გახდის. ხალხო, ჯერ მინდა საერთოდ რომ ეს ტელეფონი არ არსებობს. არაერთი არსებობს ბუნებაში და ფიზიკის და კინეტიკის და ყველაფრის კანონს არ გვევს. არა, არ არსებობს ეს ტელეფონი, დამიჯერეს. გთხოვთ, ნუ გაქვთ ერთი სად უნდა იყიდოთ. ვიდრე ვერც იაფად. ხან, ანუ ვერც ნაცნობობით. ვერც ნაცნობობით სამწუხაროდ, ვერც ნეპოტიზმით. და იდეა საიდან გაჩნდა? იდეა გაჩნდა იმიტომ, რომ ასეთ სტილის ვიდეოები არსებობს ზოგადად სოფლიოში, რომ iPhone-ს ასცენენ. ანუ iPhone-ის სტილი არის აქ და დაცული კომერციული რეკლამის და ანუ როცა უყურებდით ამას, მე ჩემი მეგობრები, ანუ ვიფიქრეთ, რატომაც არა ესეთი ქართული. მობილურს აქვს აპლიკაცია აპკი. ეს არის ქალიშვილობის სკანერ დეტექტორი და მისი დამსახურები თქვენ გაიგებთ. ის ოჯახში შემოსაშვებია თუ არა. ჩვენ ვართ სტუდენტები, შარშან აგრარულ უნივერსიტეტში ვიყავთ ჯგუფელები, მე და ზიადი და წელს უკვე თავისუფალ უნივერსიტეტში ვწავობ. მე მქონდა პირველი დავალება ვიდეოს გადაღება. მე და ზიადმა ერთად გადავიღეთ ჩვენი პირველი ვიდეო, რომელიც ინტერნეტში არ დევს. უბრალოდ უნივერსიტეტისთვის მუშაობა მოგვეწონა. მოუძებნეთ ხალხი, ვინც ამაში დაგვეხმარებოდა, ოპერატორი კიდე რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, თუმცა ეხლა ლავიცი აქვს მოტეხილი და საავადმყოფოშია და დღეს ვერ მოვიდა. სტივ ჯობსს რომ მოკბეჩილი ხინკლის ლოგოტიპიანი ტელეფონი ენახა, იფიქრებდა ჩემი ბრენდის საავტორო უფლებები ირღვევაო. საბედნიეროდ უნიკალური ქართულ მოთხოვნებზე აგებული ტელეფონის სერიოზულად გამოცემას არავინ გეგმავს. ერთადერთი გეგმა, რომელიც BH Production-ს ამოძრავებს, ახალგაზრდული დაჯგუფების ამოძრავება და ჩვენი გაღიმება. რობის დონეზე იყო ხოლმე, რომ აი რა მაგარი იქნებოდა ხა ჩემი ტელეფონი, რომ მაგალითად ჩვენ მოგიროთ ლაპარაკობდეთ, რომ მეზარება ამის ახსნა რაღაც მასე თემები და უფრო მაგიდან წამოვიდა ეს დეტალები. მე პირადად ვიღებ making of-ს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მოვხვდი ამ ჯგუფში, იმიტომ რომ ჩემი პირველი გამოცდილება იყო ზოგადად ამ სფეროში და ზოგადად საინტერესო იყო თავიდან ბოლომდე. კონკრეტულ რაღაც მომენტს ვერ გამოვყოფ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პერიოდია ზოგადად ჩემს ცხოვრებაში. ბევრ პიქსელიანი კამერით და ისეთი თანამედროვე აპლიკაციებით, როგორებიც მაგალითად ტიტულორამა, აიღე ყველა თანამედროვე ქართველის მოთხოვნებს და აკმაყოფილებს. თუ ჯერ კიდევ გჯერათ, რომ ეს ტელეფონი ნამდვილად გამოვიდა და მისი ფასით ინტერესდებით, ესე იგი სერიოზული პრობლემა გაქვთ. ბაბულიკატორი, როცა მონტაჟი დამთავრდა და უკვე ჩვენ ისე ვიყავით უკვე, რომ ანუ ეს იდეა იმდენჯერ გქონდა გააზრებული და რა ჩვენთვის უკვე სასაცილოა თქონდა აღარიყო, მაგრამ ეს იყო ერთადერთი, რაზეც სულ მეცინებოდა რატომღაც. იდეებს ერთად იფიქრებენ, ზოგი იღებს, ზოგი გადასაღებ მოედანს ამზადებს და საბოლოოდ ძალიან სასაცილო და კრეატიული პროდუქტი გამოსდით. BH Production-ი ყველაზე ახალგაზრდული, ნოვატორული და საინტერესო პროექტია, რომელშიც საოცნებო კოლექტივია გაერთიანებული. როგორც კი ეს იდეა მოგვიდა თავში, ეგრევე ამოტივტივდა ბრეინსტორმინგით, რა შეიძლება ანუ ქართველ მომხმარებელს დაშიდეს ტელეფონში. მთელი ჯგუფი დაუჯექით, მოვიფიქრეთ ქართველებს რა ინტერესებთ, ცოტა სატირულად მიუდექით, ცოტა ცინიზმით რა თქმა უნდა და ქართული ხო რა თქმა უნდა. ქართული стереოტიპები გავაშარჟეთ. ერთ-ერთი მიზანი სწორედ იყო ის, რომ ტელეფონს ჰქონდა ძალიან რეალური სახე, დიდად განსხვავებული არ ყოფილიყო თანამედროვე smartphone-ებისგან, რაც რეალობას მიანიჭებდა ამ ტელეფონს უფრო და შარჟი ყოფილიყო ელემენტებში. ანუ არც ერთი კომპანია არ გააკეთებს ხინკალს, ესე ხო? კრეატივ ჯგუფი BH Production-ი, რომელსაც პირველი ქართული ტელეფონის აიღეს იდეა ეკუთვნის, ახლა ჩამოყალიბებული კომპანია, რომლის პირველი ნაბიჯებით თუ ვიმსჯელებთ, მალე სტუდენტები საკუთარ თავს ფართო საზოგადოებასაც გააცნობენ. რაც შეეხება პირველ, ჭეშმარიტად ქართულ მობილურ ტელეფონს, აიღე ჩვენი რეალობის სარკისანარეგლია, რომელსაც ღიმილით უნდა შევხედოთ და დავფიქრდეთ. ჩვენ ხომ არ გვესაჭიროება ბაბულიკატორი, ტიტულორამა ან რბილი ლასის ფიქსატორი.